პირველი მონაწილეები, ანუ დუეტი მე მიყვარს. დუეტები, დიახაც. უჩა ჯავახიძე და ზურა დოღაძე. აპლოდისმენტები. გამარჯობა დუეტს, გამარჯობა. გამარჯობათ, გამარჯობათ. ჭიათურლები არიან, ბიჭო, საცხოვრებელი ადგილი ჭიათურა. ზემო იმერეთი გადასარევი კარგი მხარე, კუთხე. საყვარელი ქვეყანა და როგორ უწერა იქვეა ჭიათურასთან. ამსტერდამი. ამსტერდამი. რამ გაყო, ა? ასე არიან, ა? შესაბამისად ჭიათურიდან რო არის საყვარელი სიმღერა სულ ზევით ზევით მაღლა და მაღლა. კი. ამსტერდამსაც უხდება ეს. კარგი, რა ვიცი მე წარმატება მინდა გისურვოთ, კარგია რომ ახალგაზრდები ხართ, ყნაწვილები და გაქვთ პრეტენზია რომ მობრძანდით და გაგვაცინოთ და ფული მოიგოთ. ფრიად საამო ფაქტია. მთავარია დრო გაითვალისწინოთ ბიჭებო, ხო? საამო, საამო. ხოლო რაც შეეხება წესებს ტრადიციულად ნერვებს მოგიშლით ალბათ, მაგრამ მაინც გეტყვით ხუთი წუთი გაქვთ, პირველი წუთი 50 ლარიანი, მერე 100 ლარიანი, მერე 200 ლარიანი, მერე 400 ლარიანი და მეხუთე 1000 მომწონს ეს 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ თანხა ავიღეთ, გავიქეცით, დავხარჯეთ, მაგრამ თუ ვერ გავაცინებთ, აი ამ მაწვილებს უიმედე და დავკარგავთ თანხას, იქნება გოდება და ამბავი. მე მჯერა რომ ეს არ მოხდება. გოდება. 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 წარმატებას გისურვებთ. შესავალი ბიჭებო თუ ესე იგი ჩემი მეწყვილია რაღაც უნდა მოემზადოს, მანამდე მე დავრჩები აქ და მე გავაკეთებ შესავალს აბა მიდით, მიდით. ესე იგი სანამ ჩემ მეწყვილე მოემზადება, ერთ ლექსს შემოგთავაზებ მე. შენ ზია პირადად. ეს თამაშგარია, თამაშგარია. თამაშგარე, ის სანამ არ ჩემო მანამდე არა. ამ ლამაზ შოუს ჩემო ნიკოლოზ, უყურებს ბევრი კეთილი თვალი, მიდი იცინე დაიხარხარე, ჩვენ კი მოგვეცი 1000 ლარი. დიდია, პატარა, ვინმე აქ მოსულიყოს, 1000 ლარი უნდა მოქცეო, ეთქვა, ჩემთვის. არავინ არ მეუბნება. შენ არ გეწყინავს, მაგრამ შემდეგ შენზე იქნება. ა 2000 უნდა ამას როგორც ვამბობ. აბა ორი არიან მოსული. ესე იგი, თავისთავად ჭიათურლები ვართ და მოგეხსენებათ, ჭიათურა მაღაროელთა ქალაქია და ჭიათურაში არ მეგულება ერთი ოჯახიც კი, რომლის ერთი წევრი არ იყოს მაღაროში დასაქმებული. ეს არის ერთადერთი პროფესია, რომლის დროსაც ადამიანი თავის ფეხით ჩადის მიწაში. და შესაბამისად მინდა შემოგთავაზოთ მაღაროელების ცხოვრებისეული კურიოზები. ანუ მზად ვართ? დიახ. 3 მზად ვართ მარად. 2 1. დაიგება. როგორ გამომხედა? როგორ გამომხედა? რა სხვია? ეს არა. ჰა? ესე ნიკოლოზ არაბიძეს გაიღიმა, მე ვერ ეს დავინახე. ცოტა ნაცადი ის არის, რა ქვია. კი. კაია ჩვენ კონცერტებს რომ უყურებთ. მაგრამ მაინც სასაცილო იყო. ცუდი არ იყო ნამდვილად. გაგვეღიმა, კი. 50 ლარი თქვენია ჩვენ ბიჭებო. მეშახტის ქუდით არ გქონია. არა, არ ქონია მეშახტის ქუდით, მართალი ხარ. აა ღირდა ლოდინად 50 ლარი. ის ისე გჭირდება რომ ქონდეს ისევ? აბა. ვაგრძელებთ? აბა. აბა. დიახ, დიახ. აბა, მაშ ასე, მოვემზადოთ. წინა სილარია. 3 2 შენი. 1. ჭიათურელებმა მაღაროელებმა გერმანელი სპეციალისტები გააოცეს, ვინაიდან მათმა ფხვნილვაც ვერ შეძლეს მაღაროელთა ტანსაცმლიდან წვილეს ამოყვანა. მაღაროდან ახლად გამოსულმა მაღაროელმა შავ კატას წინ გადაურბინა. კატა პირჯვას იწერა ღმერთო გადამარჩინეო. ჭიათურის წყლის რეკლამა. წყალი და მარგანეცი, არაჩვეულებრივი სინთეზი. არ გენახოთ უკეთესი. ორი პენსიონერი მაღაროელი თამაშობს ნარდს. ამ დროს ჩამოივლის მაგარი ნაშა, ერთი ეუბნება მეორეს. არ გინდა ბიჭო ახლა ერთი კაი 40 წლის უმცროსები რო ვიყოვოთ. შენე მე სულელი ხო არ ხარ, რომ მახსენდება ხუთი წუთის სიამოვნების გულისთვის 40 წელი კიდე მაღაროში ვიმუშაო. რა ვერ არის ხო ვერ არის დამერწმუნე. დამერწმუნე ნიკოლოზ. ნიკოლოზ გაეღიმა, თუმცა მე ის მომეწონა ძალიან წყლის რეკლამა. არ გენახოთ უკეთესი. გენიალ, არ გენახოთ უკეთესი. არ გენახოთ. წყალი და ხო, რო კარგი, 100 ლარი თქვენია ბიჭებო. ვაგრძელებთ თამაშს. დიახ. 3 2 1. აი რატო გვჭირდება 1000 ლარი. ჩვენი კლასელის რეაქცია, როდესაც მან გაიგო რომ თქვენ შოუში მოვდიოდით. ვაშა! ფულს მოვიგებთ, ქალიში ხო წამყვან, ა ბიჭო, ქალიში ხო წამყვან. სიტუაცია მეძავი ჭირის უფალი. ადექი ბიჭო, ადექი! ესე იგი, ჭიათურა საჩხერი ძალიან მოსაზღვრე რეგიონები არიან და მათ შორის არის ჯანსაღი კრიტიკა, ანუ კრიტიკა კი არა, დაპირისპირება. ესე იგი, საჩხერეში წუწუნობენ ჩვენთან მტრედი არ არისო. მტრედსა გააჩერებს საჩხერები სემიჩკას თავის ქებჩო იანაჭამენ. ამას ის საჩხერეში დადგეს მტრედის ბიუსტი და ისიც გაფრინდა. შენ გაგეცნდა წე. ნუ მასწავლე. შენ თუ იცი რა განსხვავება აკულიატორსა და საჩხერეს შორის? არა. არაფერზე მოგაგები. შენ გაგეცნია და არაფერზე. მასწავლის ახლა ეს შენ გამეცნია. არა, თან უნდა თქვა. თან უნდა თქვა, არ მასწავლე შენ გამეცნია თუ არა. თან თუ გაშალე ცოტა წუთში ის ისე მასწავლე შენ გამეცნია თუ არა. ძალიან მაგარი. რას გაკ? კარგია. 200 ლარი თქვენია ბიჭებო. რატო ჩემი სიყვარული თქვენია, კარგად დაფიქრდეთ. ერთს გაცი წინ 400 ლარი არის უდაოდ, 200 გაქვთ უდაოდ, არ დავკარგოთ. რა ვიცი. ნუ ასწავლე. 40 გაწითლებული არ იყო დრო, მაგასაც გეტყვით რომ პანიკაში არ ჩავარდნილვართ, მაგრამ. არა. ღირს? დარჩა? გადახედეთ. არა, მოდი შევჩერდებით ჯერჯერობით. ისეთ აქცად რამე რო წაგვიკითხოთ. კარგი, საუკეთესო. მოიცადეთ, ერთ წუთს მას შევარჩი. ჭიათურაში მოდაშია მაღარულთა ოთხი სახის ფეხსაცმელი და მათ სახელწოდებები. ტაიმან ტაჭები, მადაფაზერები, შეურაცხყოფები და მყნალსტარები. შეურაცხყოფები მომეწონა. რა კაი რა შეურაცხყოფები. გენოციდები. გენოციდები. და ასე შემდეგ. ეგ ვიყავით 200 ლარი სულ და კაი, თქვენებაა. გავაღოთ სეიფი. გავაღოთ სისინებს სისი. სისინებს სისი. კაი ხარ, კარგი. რაც დაპირჯი კაცას იმედია. არ გამოვა ეგ ამბავი. რაღაცა პატარა ეს ახლა სამკაცი გაიხარა ბიჭებო, წარმატებები უღრმესი მადლობა. აპლოდისმენტები გავაცილოთ. ძალიან კარგი შოუა. რას კარგავთ? მოდით იხალისეთ, მოიგეთ, წადით. და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემი სკოლის მეოთხე საჯარო სკოლის დირექტორს გურამი ლომიძეს სტიმულისთვის და ბადრი მასწავლებელს ხუმრობების მოფიქრებაში. დიდი მადლობა. კოცნით მიყვარხართ.